მოგესალმებით მეგობრებო, ახალგაზრდებო, მოკლედ ვაგზავნებთ ჩვენს პატარ-პატარა ვიდეოების ჩაწერად. დღევანდელი თემა არის ჰაბი. ეს არის უმარტივესი დევაისი, რომელიც შეიძლება შეხვდეთ. და აი აქ ეს ჰაბი სად არის, ანუ აი ნეტვორკ დევაისებში უნდა გადახვიდეთ და მე აქ მესამე არის ჰაბები. აქ სამი ცალი ვარიანტია, ну ყოველ შემთხვევაში ამ ვერსიაში ასეა. და გადმოვიტანოთ ერთი. ეხლა კომპიუტერებში გადმოვიდეთ აი აქ და ავიღოთ PC. ეხლა უყურეთ, მე ადრე, ну, წინა ვიდეოში ესეთნაირად ვალაგებდი, ეს მაინც და მაინც კარგი არ არის. არ არის სასიამოვნო ესე ცალ-ცალკე დადება, მოდი ეხლა მას წავშლი და რატო წავშლი თქვენ თვითონ მიხვდებით. არის უფრო უკეთესი და კომფორტული ვარიანტი აი ამ კომპონენტების დადების. აი მაგალითად 4 კომპიუტერი მაქვს დასადები, კონტროლ ღილაკს დავაწვევი, ავირჩევ აი ამ რომელიც მაქვს ბევრჯერ დასადები ობიექტი, ეს კომპიუტერი იქნება თუ რაიმე ხელსაწყო არ აქვს მნიშვნელობა, აი 1, 2, თან შეგიძლიათ კონტროლს აუშვათ ხელი. აი ესე. აი ერთი ღილაკის დაჭერით, არც კი უნდა კონტროლს რო დააწვეთ, ესე ვთქვათ. შეგიძლიათ აუშვათ. აი ეხლა გამოვთავ ამას და всё დაალაგებულია. მოდით რახან დავალაგეთ. შევიდეთ და გავაკეთოთ კონფიგურაცია. 192, ნუ ტრადიციულად 168, 0 და 1. მოვნიშნოთ აი ესე. მოდით ეხლა ბარემ დანარჩენებსაც მივანიჭოთ, ჩვენ ეს უკვე გაკეთებული გვაქვს და თუ გაიმეორებთ ამას ძალიან კარგი იქნება. გამეორებაც მისდედაო, მაგრამ ჯერ დაიმეორო კაცმა არის ის არავის უთქვია, ამიტომ ნუ მოკლედ ჩვენს დავკით და ვიმეოროთ. აი ესე. всё. ეხლა გადავიდეთ კონექშენებზე, აქაც იგივე ზუსტად იგივე, აი კონტროლს დააჭერთ. მონიშნავთ და ხელი შეგიძლია უშვათ კონტროლს და პირდაპირ. აი ესე გადააბათ, არ არის პრობლემა არანაირი. აჰა, ეს გამოვთო, всё. ჰაბი გვაქვს და ამ ჰაბში არის 4 კომპიუტერი ჩართული. ეხლა მივიტანოთ და აი ნახოთ პორტები. მივიტანოთ პორტები. პორტებთან მაუსი. აქ გვაქვს როგორც ჩანს 0-დან 5-მდე განანომრილი პორტები, ანუ ეს არის ჰაბის პორტები, აქედან 4-ში, პირველ 4-ში არის ჩართული კომპიუტერები და მოდით ეხლა ვნახოთ, დავაწყაპუნოთ აი ამ ჰაბს. აი ეს არის ჩვენი ჰაბი. აი აქ ხედავთ რომ 6 პორტია, ნამდვილად 6 პორტია. აი აქ თქვენ შეგიძლიათ დაამატოთ, ვთქვათ, ხედავთ რომ შესაძლებელია კიდევ 4 პორტის დამატება, უბრალოდ ესე პირდაპირ ვერ დაამატებთ, აი უნდა მოკიდოთ ხელი და გადაიტანოთ, მაგრამ არ დაემატება, იმიტომ რომ ჩართულია აი ეს ჩვენი ჰაბი. მოგეთ გამორთოთ აი ესე და ესე შეგიძლიათ უკვე დაამატოთ. იგივე ვარიანტია ჩართულზე არ შეიძლება ესე ვთქვათ გამოაკლო რომელიმე პორტი. ანუ მოკლედ უნდა გამორთოთ, გნებავთ პორტის დამატება, გინდათ ესე ვთქვათ მოცილება, მოკლედ ესე უნდა გამორთოთ რა. მოდი ახლა ჩავთოთ და ვნახოთ რა ხდება. так, ეხლა სიმულაციის რეჟიმში გადავიდეთ, ოღონდ ცოტა აქეთ გამოვწევთ, რომ დავინახოთ რა ხდება Excel-ში, რა პროტოკოლებთან გვაქვს საქმე. და გავუშვათ ეხლა simulation-ი. აი ესე. ну, აქ თავიდან ჯობია რომ გავუშვათ. ეხლა უყურეთ. როდესაც სტატიკური IP მისამართია კომპიუტერს ან მოწყობილობას და ჩაირთვება ეგრევე აგზავნის ARP პროტოკოლს. ანუ ამ ARP პროტოკოლში წერია თავისი მისამართი, IP მისამართი, ანუ ეგენი წერია, სპეციალური პროტოკოლია ეს. რომელთაც პრინციპში დგინდება კომპიუტერის მისამართი და IP მისამართი. ну, მოკლედ ესეთნაირად ხდება რა და აი აქ ეხლა როგორც ხედავთ 4-ვე კომპიუტერი აგზავნის ამ ARP პროტოკოლს. ეხლა ჰაბი როგორ მუშაობს, ნებისმიერი პაკეტი თუ მოვიდა მაგალითად აი აქედან გამოაგზავნა აქ, აი ეს პაკეტი, რასაც გამოაგზავნის, აი მაგალითად აი ეს პირველი ესე ვთქვათ
კომპიუტერი მივა დანარჩენ სამთან. არ აქვს მნიშვნელობა ეს ანუ ამ სამს ეკუთვნის, განკუთვნილია სამისთვის, არ არის განკუთვნილი მაინც მიდის. იგივე არის აი აქაც, მაგრამ აი ამან თუ გააგზავნა რაიმე პაკეტი, ეს პაკეტი მივა აი ამ დანარჩენ სამთან. აი ესეთნაირად მუშაობს ხაბი. ნუ არანაირი ლოგიკაა ესე ვთქვათ მუშაობის, აი ესეთი მარტივი, უმარტივესი ლოგიკაა მხოლოდ და მხოლოდ და მეტი არაფერი. ნუ მოკლედ აი ესეთი მარტივი ლოგიკით მუშაობს ეს ჩვენი ხაბი. მოდით ახლა გავუშვათ სიმულაცია. ახლა უყურეთ 4-ვე პაკეტი მივიდა და თითოეული მე ამ 4-ვე პაკეტი მივა დანარჩენ სხვასთან. უბრალოდ ახლა ეს კარგად არ ჩანს მართალი რო ვთქვათ აი. პრინციპში შეიძლება ის გავაკეთოთ რომ გამოჩნდეს აი ესე უბრალოდ უნდა გამოვთოთ აი ესე და თავიდან ჩავთოთ. სიმულაცია გავუშვათ თუ გაეშვება ისიც. არ გაეშვა ესე, ნუ კაი არა უშავს. ნუ მოკლედ სიმულაციის რეჟიმში ვარ. ნუ მოკლედ ასეთნაირად იქცევა. ახლა მოდით პინგი გავაკეთოთ ესე, ეს გავუგზავნოთ, ნუ მოდი აქ. ახლა უყურეთ. ეს დაპინგვა ხდება ICMP პროტოკოლით, მაგრამ ICMP პროტოკოლით რო დაპინგოთ, ნებისმიერი კომპიუტერი საჭირო არის ვიცოდეთ MAC მისამართი. სხვანაირად, ნუ ვერ დაპინგავთ. ლოკალურ ქსელში ასეა. ანუ სანამ ICMP-თ დავპინგავთ, ARP პროტოკოლი გამოიყენება იმისათვის, რომ დადგინდეს კომპიუტერის MAC მისამართი, რომელიც უნდა დაიპინგოს. ნუ ლოკალურ ქსელში ასეა, გლობალურ ქსელში ცოტა სხვანაირად არის, მაგრამ ლოკალურში ასეა. და გავუშვათ ახლა აი ამან გააგზავნა ეს ARP პროტოკოლი წესით აი ეს პაკეტი უნდა მივიდეს დანარჩენ სამ კომპიუტერთან. აი ხედავთ, მივიდა. და უყურეთ, აი ამ ორმა არ მიიღო, ნუ მიიღო რა, კი მიიღო, მაგრამ რეაგირება არ გააკეთა. რატომ? იმიტომ რომ ეს პაკეტი არ არის ამათთვის განკუთვნილი. აი ეს ზუსტად აი პაკეტი რომ კონვერტი წითლად გადახაზული, ეს მაგას ნიშნავს, რომ ანუ რეაგირება აი ამ ორი კომპიუტერიდან არანაირი არ არის. და აი მარტო აი ამასთან მივიდა. აი აქ უკვე გადახაზული არ არის წითლად, ეს იმას ნიშნავს, რომ აი ამ კომპიუტერმა მიიღო დასამუშავებლად და მზად არის რომ გამოაგზავნოს უკან, აი უყურეთ. აი ამ პაკეტში უკვე არის აი ამ კომპიუტერის შესახებ ინფორმაცია, ანუ ესე იგი, რომელი MAC მისამართი აქვს და რა IP მისამართია. ნუ ეს უკვე მივა. აი ხედავთ, აი ამან გამოაგზავნა და აი ამათანაც მივიდა ეს პაკეტები. ანუ ნებისმიერი პაკეტი, რომელსაც აგზავნით, ან სადაც ხაბია შეერთებული, მიდის დანარჩენთან. ეხლა აქ უკვე მივიდა, აი აქ პასუხი რომ მივიდა, ესე ვთქვათ, მონიშნულია მწვანეთ, ეს უკვე წითლები გადახაზული ნიშნავს, რომ ეს ორი კომპიუტერი არანაირად არ რეაგირებს ამ პაკეტებზე. აი აქ უკვე მივიდა პასუხი. ამან უკვე იცის ამ კომპიუტერის IP მისამართი და MAC მისამართი და უკვე შეუძლიათ გაპინგოს. ამიტომ ICMP პროტოკოლის პაკეტი გამოიგზავნება ახლა აი აქ. აი უყურეთ. აი ეს არის ICMP პროტოკოლის პაკეტი და ახლა ეს პაკეტი, რადგანაც ეს ხაბია, ჩეჩეთი ხაბი, მივა აი ამ დანარჩენ სამთან. ანუ ამასთანაც მივა, ამასთანაც. მაგრამ უბრალოდ ეს ორი რეაგირებას არ გააკეთებს, ეს კი ბატონო მიიღებს. აი ხედავთ? აი ეს ორი არ რეაგირებს ამ პაკეტზე, ამან უკვე რეაგირება გააკეთა. მერე ეს უკვე პასუხს აგზავნის, ესეც არის ICMP და ესეც მივა აი დანარჩენ სამთან. ნუ ესენი რეაგირებას აღარ გააკეთებენ. აი ხედავთ, რეაგირება ნულია. აი ეს უკვე რეაგირებს. ანუ ეს პრინციპში რას აკეთებს? ანუ რო გაუშვებს პაკეტს, ითვლის რამდენი დრო მოანდომა, ანუ რო გააგზავნა პასუხამდე რამდენი დრო არის. ნუ ეს რამდენიმე მილიწამი არის საჭირო. თუ გლობალური ქსელია შეიძლება რამოდენიმე ასეული, შეიძლება რამოდენიმე ათეული მილიწამი დაიკარგოს, ნუ მოკლედ რაღაცა დრო არის საჭირო. აი ესე მოკლედ მუშაობს ჩვენი ხაბი. так, ну, პრინციპში აქ მეტი მოსაღული არ არის. ხაბი როგორ მუშაობს უკვე აგიხსენით და რა თქმა უნდა ეს უნდა გაიმეოროთ ეს სახში.
იმისათვის რომ არ დაგავიწყდეთ, იმისათვის რომ ხელი შეეჩვიოს, მაგალითად აი ამ დალაგება, აი ამ კომპონენტების, ქსელის კომპონენტების დალაგება, უკვე პრინციპში მე გითხარით როგორ არის ყველაზე მარტივი დალაგება, ანუ კიდევ ერთხელ გიმეორთ, ანუ აი თქვა კომპიუტერს აირჩევთ, ანუ ეს end device-ები ქვია. ანუ ნებისმიერ თქვა ლეპტოპი ან არ აქვს მნიშვნელობა ის დადებას აპირებთ, თუ რამდენჯერმე გინდათ რომ დადოთ, კონტროლი დააჭერთ კონტროლის აუში და რამდენიც გინდა დაადეთ და დაალაგეთ. აი ხა საერთოდ კონტროლზეც აღარ მინჭერია და პირდაპირ ესეთებს. ნუ თუ აღარ გვინდა ეს კომპონენტი, ეს ობიექტი, გამოვთავთ და ჩვეულებრივად ვართ. ამით პრინციპში დავასრულოთ ჩვენი საუბარი და მომავალ შეხვედრამდე.